კიდე მორიგი თამაში, ჩემო ჯეი, მოკლედ ამ თამაშს ქვია ცნობილი ადამიანის პაროდია. პრინციპი არის მარტივად, ჩვენ ხო ისევ ორ გუნდად ვართ გაყოფილი, მე და ნიკო, შენ და ილო. მე მაგალითად, აი ეს ტრაფარეტი ავიფარე, მე ხო არ ვიცი ვინ არის აღბეჭდილი ამ ტრაფარეტზე, ვინ ცნობილი ადამიანი. ნიკა შეიძლება ჩემთვის ახსნას პაროდიის მეშვეობით. უნდა გამოვიცნოთ. მარტივია. მოდი მე დავიწყებ, რომ ყველაფერი თვალსაჩინო იყოს პირდაპირ. ნიკო მოემზადე. მაშ ასე ვიწყებთ. აქ მუსიკა წავა რაღაცა. მე ავიფარებ, შენ უნდა გამოვიდე. სუცა. ამათ რა ქნეს ამათ? ამათ გააყალბეს არჩევნები ხალხო? ხელს წესხო და აი აი მათ რო აი ის და არ ნახავს ეგ არ ვიცი. ვინ იყო ის ვინც პირველი შეაფრინდა პარლამენტის ჭიშკარს და იყვირა ჰეი ქართველობა მყევითო. იკამელი. ხო, ნუ პაროდია არ იყო, მაგრამ მინიშნება მივეცი. შეგიძლიათ არ ჩაგვითვალოთ. არა თქვენია, რას მე ვერა ვარ. მე მხოლოდ ერთადერთი პაროდია გავამტკიცე რა მიზეზზე და ის არის დავით აკუბარდიძე. მე წინ. არ გავბედავ მე. ნიკო. კარგი, წავიდე. ნიკო რა იყო და ილო, აუხსენი ჯეის. აბა ჯეიმ უნდა. უბრალოდ მე აგიფარე და ჯეი აგიხსენე. შენ დაიფარო, მე მაპატიეთ. აბა წავიდა. პაროდია უნდა გააკეთო როგორც გამოგივა. როგორც მე ვწვალობდი, შეც ესე უნდა იწვალო. როგორ დავიწყოთ ახლა, როგორ აი მართლა პაროდიის ნიჭი როცა არ აქვს, აი ძალიან რთულია რომ რაღაცნაირად რამე გასაღები უნდა მოუძებნო კლიუჩი რა. მაგრამ ვეცდები. კაია, უკვე კარგია. წავიდა ჯეი. არ ელოდი ხო ამ ხელა. საქართველოდან უნდა წავიდეს მოქალაქე, რა თქმა უნდა, უნდა წავიდეს. წავიდეს საზღვარგარეთ. პური უნდა რა ადგილობრივია? აი, როდესაც ფიქრობ, რომ ვინ შეიძლება ითხოვდეს საქართველოდან წასვლას, პირველი გაახსენა. აბა წავიდა. ჰიუქ, ვახ ჩემი. აა, ე. ვახ ჩემი. აბა. ეხა ბევრი ხო, მოიცადე? კი. რამ პამ პამ პარამ პამ პამ პამ. აბა შენ ადვილი გეგონა? რა უნდა თქვენ ხა არ იცი ნუ გამან. ვიცი, მაგრამ მაგას არ ვიძახი სპეციალურად. აა რომ ძალიან მარტივი. ხო რა, ეხა ჟილკობა გამოვა. კაი. პაროდია უნდა ცადო. ის რო არის ის მარსიანელი. აუ. აა, გოგი! ეგ ხო არა რა. ვერ გამოიცა. ერთხელაც თუ ხო არა ვიცი რა საკითხი. რა უნდა თქვა არ ვიცი. ამ ტუჩის გაკეთება უნდა გაიგე გვერდზე. კაი, down with dictate. წავიდა კომპანია. არ მინდოდა და. კაი, down with dictate. ეგ არის ეგრე შენ რას აკეთებდი? დაახლოებით ხო. ვინ იყო? კი, მაგის ჟანრია ეგ არა, მაგის ჟანრი. გამოვიდეს ხალხი. შალვა ეს არის. შალვა რა თელაშვილი. თან ყბარო ყბირის. ო, არა, ეგ ახლა მე უნდა მე შემდეგ. შენ უნდა აიფარო სახეზე? მე უნდა მიგავ. ვა. აუ. ესე აქ ხომ ეს ჰა? სიტყვაც არ ჭირდება ამას. ასია. კორონაც არ ჩანს, მაგრამ რო ჩანს ხო ვიცი? დაგვილიათ ერთი რა, დაგვილიათ რა. ასია ეგ არ არის ბიჭო. ასე არ არის ეგ? ქვეყანა ორძიკებს, მაგრამ სწორი მიმართულებით. აი. კაი ქართველი, კაი მოკეიფე. ქვეყანა ბორძიკებს, მაგრამ სწორი მიმართულებით. მაგრამ ბორძიკებს სწორი მიმართულებით. ამაზე მე დაახლოებით მოვიფიქრე კიდე ოპოზიციაზე იგივე ისა რა. ოპოზიცია ფართხალებს, მაგრამ ფართხალებს სწორი მიმართულებით. აი ესეთი. აი ესეთი პლასტიკა. არა, ზოგადად ისე კარგად ასრულებ ამას. სახლი და გვარი. სახეს და გვარს ვერ ვიხსენებ. მაგრამ მოატრიალე და მიხვდები. ულვაშით. ექიმი. ექიმია. მოიცა. მოსმენებზე რო იყო ბაზარი, მეო კაცო, იმას ხო ეგ იყო? ძალიან კაი თუ მისმენო. ახალ შობილსო უსმენო კაცო. ხო, მეც უსმენო. ლადო კახა. რა მაგრად ახედა? ერთი ერთი ბოლო მაწვალა კაცო. შემდეგ დავით ანჯი კაცო მე. აა ბატონო. გახარ ნიკო. წავიდა უცებ. აა ეს კაია. კეპიცები როგორ გოგიწურა. აი შემომხედე. არა, შეხედე. შენ ამას შეხედე კაცო. აქ არა? აქ ვაზე გაღებებული რა. როდის გინახავს ეგ? აი ვინ არის ეგეთი გაღებებული? ანუ აი მე აფერი ვერ გავიგე რა. არ ვიცი ამას. აა ვახ. ვახო, და ისე დავდებ. ვახო არის ჩემი ერთ-ერთი საყვარელი favorite პოლიტიკოსი. რა ვიცი, უნდა ვაღიარო ძმა. არა, ვერ გაიგო რა. ვახო მეგრელიშვილი. აი, შემდეგ მე ვარ, აჰა. გამოიწიერო დაინახო, გიხსნის. უკვე დაიწყო. ჯერ არ ხსნის. დაიწყო. უკვე დაიწყო, უყურე. მართლა. ოპოზიციას ჩვენ დავასრულებთ. ყოფახის. შენ მართლა რამე სხვა არ აპირებ, ბიჭო, ა? იცის უკვე, იცის. ორი კვირის წინ სახელები და გვარებს ვერ გაახსენებდი. ორი თვის წინ ასე ვთქვა, ცოტა. შეხედე რა ჩააჭირა ეგრევე. აბა გაცხე. წავიდა 1 2 3 უაბა. ახ შენ. ბიჭო, ეგეთი თამაშია რა. სიზმარა გააკეთე მულტფილმი და ეგა. ამას რო უყურებ, აი ეს არის ერეკლეს კედელი რა. ამას უყურებ ერეკლეს კედელიაო. აქ ციხე ქონდა? ანუ ტექსტებს არ ვიზა. მოიცა ერთი წუთი ეხლა. ეს ქუჩა აქ რომ მიდივართ, ძალიან ცუდი პაროდიას ვაკეთებ, მაგრამ აი ეს მოდი მე გამოვილი, მოდი. პოლიტიკოსია ერეკლეს. ესა ალეკო. აი, ოჩა. აი ეს არის ჯეიჰუნ. შემდგომ. ასე იგი სააკაშვილი თუ არ ექნება პოლიტიკური კლასი მოკვდება ელემენტარულად. თქვენ ვერ ბიძინა. უბაზი. ხო, უბაზი. რა მოიგონე ეგ როგორ ბიძინა. ბიძინა. პოლიტიკური, არ გაპატიებ. აი შენი ეხა ეს ხო უსიტყვოდ მინდა რომ ორქულიანი სამხრეთ აფრიკული ცვეტა არა უსიტყვოდ გავაკეთებ ამას აი ამას ესე არ შევხედავ აი პირობითად აგუბას ავიფარებ და მიგახვედრებ ვინ მოიცა ცოტა აქ დავდგები წინ ბოლო მოვლენებს არ დააკვირდი ალბათ ცოტა იქით ოკეანის გაღმა უიდე მიდი იქით მოიცა ბევრი ფოტოები პრეზიდენტები ამერიკის პრეზიდენტი. ხო და ვინ? არ იცის ეს გათიშულია ამ პროცესებისგან. გაუკეთე პაპსა რაც არის და ეგ არის. პაპსა გამიკეთე, პაპსებიც არ ვიცი. მაგის მეტი რა. არა იცი, ამ ხმას აკეთებს კარგად. კარგი, მაშინ რა უთხრათ ახლა. ვერ გამოიცანი? მანიკო. ვერ ვიყიდო ყოჩაღ რა, ვერ ვიყიდო მაგრა კაცურად მოიქეცი. არა კაცურად მოიქეცი. შენ ჯობათ მეკავარ არა კაცურად. მანიკო, მაგრა არა კაცურად მოიქეცი რომ ვერ გამო. მაგრა არა კაცურად მოიქეცი. ირაკლი, აგერ. იქ ბიჭო, შენ აი არ ვიცი, ხაო გვიყურებს, არ გვიყურებს, ვიღაცა ხო მაინც გვიყურებს. აი მან ჩემი აზრით, აი მაგ ადამიანის მთელი აი ფსიქოტიპი, მთელი მისი დიდებულება ერთ ფოტოში ჩანს ჩემთვის, აი როგორი ეგ არა იყო, ეგ არა იყო. არა ვიღებ, არა. აი ეს უყურე, ხო შეუძლია თავისუფლების მოედანზე დადგეს იქედან ყველაფერი თქვას, ვიღაცას ჩავაძაღლებთ, ვიღაცას გავატყავებთ. აი არა. გადამიღე. აი დაახლოებით ეგეთ. ცოტა ახლოს მივალ და გადამიღე. აი ესე იქ არის. და საკუთარი რო გამოაჩინოს. იქ არის გაიგე. იქ არის, იქა. მოხდა. იქ არის. სად იყო? იქ არის სამიტზე იყო. ხო, იმაზე იყო, რა ქვია, კლიმატის გლობალური დათბობის სამიტზე და სადაც რას ამბობდა, მე მგონი რა თქვა, იცი რომ გამოვიდა, არ გამოვიდა იქ არ. თუ გამოვიდა დარწმუნებული არის ეს თქვა, რომ გლობალური დათბობის პრობლემის მოგვარება შეიძლება დავიწყოთ მხოლოდ და მხოლოდ სააკაშვილის დაცრულებით. მე მგონია რომ ეტყოდა რომ მე მგონია რომ ბაიდენს ეტყოდა რომ ჯო აი ყოჩაღ მაგრა კაცრად მიქცე. ჯო მაგრა რაღაც ეთქვი შენ ეხლა რა. მე დაუკვირდი მაგას და მართლა მაგრა რაღაც ეთქვი რა. ძალიან დიდი დრო დაუთმეთ მე. და ჯო ეუნებოდა რომ ხო ირაკლი ხო. რა ვიცი. შემდეგი. დავან. შემდეგი მიდი. არა შენ არა. იყოს, მაგრამ იყოს. ისე ქვია. ანუ მას როგორ უნდა ვთქვა რა? ანუ ჩვენას ვაკეთებთ ახლა არის ის რომ ანუ პარლამენტში რომ ყველა რატომაც მაგას ამბობს ხოლმე რატო ერევა ხოლმე ყველა რომელიც იმიტომ კიდია ლე და ხო მაგიტომ მაგრამ ანუ ეგ შტრიხი ხო ყველა მაიცა არჩევნები გაყალბდა ჯაფარა ვარანცოვის ყველას ვერ ვაკეთებ რა ამას აქ აი ვარანცოვის ყველა აბა 1 2 3 კუკურუკუ ეს როგორ უნდა პირდაპირ სახით ვოლსკი მომე არა მომეც არა მიდი ჩამოიცვი ახლა ამაზე აჰა ჩამოიცვი. ეს არის ალისა. ეს არის მოდი შეიძლება ვთქვათ ლედი, ოღონდ არ არის რკინის ლედი, შეიძლება ცოტა ჟესტის ლედი, შეიძლება თუნუქის ლედი. თუნუქის ლედი, უწოდოთ მას ასევე ჩვენს თუნუქის ლედი, ის არის თეა წულუკიანი. კი ბატონო! აი ილო. არა, მორჩა. ერთი გაქვს, კაცო, მორჩა. ოპ. აა ასე? მარტივად, აი ესე მარტივად. მარტივად გეუბნები, მარტივად გეტყვი. ეს არის. მარტივად, ნახე. გეტყვი. მარტივად. კახარია. ბრავო! ამ თამაში მე და შემიძლია გამოვაცხადო, რომ მეგობრობამ გაიმარჯვა. ზუსტად.